მაშასე ძალიან კარგი ჩემო ძვირფასებო, აბა მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, მე ვარ ხვიჩა მეგონია ამ პროექტის ავტორი. და ჩვენ ცოტა ხანში შევუდგებით ჩვენს პირველ ვებინარს სახელწოდებით როგორ ვიპოვოთ ნებისმიერი რთული ცხოვრებისეული პრობლემის გასაღები. ძალიან საინტერესო თემა არის დამეთანხმებით. ალბათ პირველ რიგში მე მინდა გითხრათ ყველას, რომ ჩვენ ამ პროექტში ყველაფერი იქნება ძალიან მობილურად. ანუ ისე რომ ერთი დღეს ჩვენ გავჩერდებით და მერე დავეწევით ესეთი რაღაცები აღარ მოხდება, ეს 6 დღე ჩვენ დაგვჭირდება ესეთი ტოტალური ფოკუსი. თქვენ რა თქმა უნდა თქვენ გააგრძელებთ ჩვეულებრივად ცხოვრება, ჩვეულებრივად თქვენი გრაფიკით სამსახური იქნება ეს თუ სხვა რაიმე საქმიანობა, ყველაფერს ჩვეულებრივად გააგრძელებთ, ხელს პროგრამა არაფერში არ შეგეშით. უბრალოდ ყოველდღე უნდა გამოვყოთ ალბათ სადღაც 30 წუთი, 1 საათი, შეიძლება ხანდახან საათნახევარიც იმისთვის, რომ შეასრულოთ ის ავარჩევები, რომელსაც 6 დღის განმავლობაში ხვალიდან მიიღებთ. და საბოლოო ჯამში ჩვენ აღმოჩნდებით აი ესეთ ფორმატში, რომ ძალიან ესეთი ეფექტურად, არაორდინალურად და რაც თავარია, უდიდესი სარგებლის მომცემი იქნება ყველაფერი, რასაც გავაკეთებთ. შევაჯამებთ გასულ წელს და გავაკეთებთ ანალიზს მიმდინარე ეტაპზე ჩვენი ცხოვრებისეული სიტუაციისა, ყველა ძირითად სფეროში ჩვენი ცხოვრებისა. ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია იმისთვის, რომ ჩვენ მოვემზადოთ 2018 წლისთვის და დავგეგმოთ ის ბევრად უფრო ეფექტურად და ჩვენი სტარტი იყოს ბევრად უფრო ეფექტური. ყოველ წელს თქვენ იცით, რომ ადამიანები ხვდებიან ძალიან დიდი მოლოდინით ახალ წელს, რომ აი წელს რაღაცა შეიცვლება, წელს შენ ცხოვრებაში საოცრებები მოხდება და ეს ძალიან კარგია. უბრალოდ ხშირ შემთხვევაში უმეტესობა აღმოვაჩენთ ხოლმე, რომ დიდი მაინც და მაინც არაფერი არ შეცვლილა გასულ წელთან შედარებით. გეგმები ბევრი ქონდა, ძალიან მაგარი გეგმები ქონდა, მაგრამ წლის ბოლოს მოვა და აღმოჩნდება, რომ თითქოს და ისე არ იყო, როგორც ჩვენ ველოდით. მაგრამ აქ ეგრეთ წოდებული ესეთი აინშტაინის სიგიჟე გვჭირს ადამიანებს ხოლმე. ეს მე უწოდე ასე აინშტაინის სიგიჟე, არ არსებობს ესეთი ტერმინი როგორც ასეთი, იმიტომ რომ აინშტაინი ამბობდა სიგიჟე აკეთო ყოველთვის ერთი და იგივე და ელოდო განსხვავებულ შედეგებს. ჩვენ სამწუხაროდ სწორედ ასე ვიქცევით ხოლმე, ერთი და იგივეს ვაკეთებთ. დღიდან დღემდე, თვიდან თვემდე, წლიდან წლამდე და ველოდებით, რომ რაღაც განსაკუთრებული ფორმით შეიცვლება ჩვენ ცხოვრებაში. მაშასე ჩვენ თანდათანობით შემოგვიერთდა ყველა პრინციპში ამის ჩანაწერი მიდის და ჩანაწერსაც ნახავს. ყველა ასე რომ არ არის საჭირო ველოდოთ ყველას ერთად. კარგი, ხვიჩა ერთი თხოვნა მაქვს 10 საათზე დაწოლას რომ მიგვაჩვიე ვებინარებს ასე გვიან ნუ არ დანიშნავ რა. თინიკო, შენ ხო იცი რომ სუპერ ეფექტური ვებინარებს ჩვენ დილის 6 საათზე ვატარებთ ხოლმე, მაგრამ ეხლა აქ ვინაიდან ჩვენ ეს ახალი ხალხია, ახალი ჯგუფია, ახალი ადამიანები არიან, ხა მათ რო 6 საათზე დაუნიშნოთ დილით მიტყვიან გიჟია ეს მეგონიაო და საერთოდ არ გაგვეყარებიან ახლოს, ხო? ასე რომ ეს ვებინარები ჩვენ ყოველდღე არ გვექნება და შესაბამისად ეს პირველი ვებინარი ჩავატარეთ ჩვეულებრივად ისეთ დროს, როდესაც ადამიანებს უფრო მეტად სძალიათ. სამწუხაროდ ეს ხდება. თან აქ რა ხდება, იცი, არის ხალხი ბევრი უცხოეთიდან ჩართული და მათ სხვაობა ხან 2 საათი, ხან 3 საათი სხვაობა არის და თქვათ ეხა ევროპაში სადღაც ეხა არის 7-8 საათი. ანუ სამსახურიდან ეხა 8 საათზე რო დავნიშნოთ, ბევრი სამსახურში იქნება. აი მაიკოც მოვიდა. ძალიან კარგი, მშვენიერია. კარგი, ჩემო ძვირფასებო, ეხლა მე ჩავრთავ მაშინ სლაიდებს და შევუდგეთ ჩვენს დღევანდელ დღეს. თქვენ შეგიძლიათ თუ ყველაფერს კარგად აკეთებთ, ვინიკო, თუ იმ დღის რეჟიმს ძალიან კარგად იცავ, მაშინ ერთი დღე რომც გაათენო, ხო იცი, ჩვენ ესეც გაგვივლია. ერთი დღე საერთოდ რო არ დაიძინო, არაფერს არ შეცვლის. არ დაეტყობა. იტალიის დროით 7 საათიაო ნინა გვეუბნება. დიახ, ნინა, ასე არის. ჩვენ ყავს იტალიიდან, ჩვენს პროექტებში იტალიიდან არის მონაწილეები არიან სხვადასხვა ქვეყნებიდან და იქიდან ამ გამოცდილებიდან ვიცით ეს. აი, ანასთან მიხდი ბოდის კაცოლებასთან, იმიტომ რომ ანას ერთი დღე აქვს ხოლმე დასვენების დღე, კვირა დღე და ის მან შეიძლება ეხლა ვერ მოასწრო ჯერ სახლში მოსვლა, მაგრამ არა უშავს ანა, შენ ჩანაწერში ნახავ ამას. მოკლედ, კანადასთან მიხდი კიდევ ბოდის, კანადაში ეხლა არ ვიცი რა დრო იქნება. შეიძლება უკვე დილა არის, ლაზარე, აქ ხო არ ხარ სადმე. არა უშავს, მოკლედ, აი სხვები მაინტერესებს ეხლა ახლები ვინც ხარ, დავწეროთ აბა ჩატში, მაშინ სანამ დავიწყეთ, კიდევ სანამ შემოგვიერთდებიან, ქალაქები დაწერეთ, საიდან ხარ და პლუს დაწერეთ, ვინც უცხოეთიდან ხართ, იმათ შეგიძლიათ დაწეროთ ქვეყანა.
ქალაქი რო დაწეროთ, ახლა შეიძლება ვერ მიხვდეთ, რომელი ქვეყანა არის, ად არის და როგორ არის. ამიტომ ჯობია უცხოეთში ვინც ხართ, იმათ ქვეყანა დაწეროთ და ქალაქსაც თუ მიაცეთ, კარგია და ვინც საქართველოსდან ხართ, ქალაქები დაწერეთ. ან რაიონები დაწერეთ, საიდანაც ხართ, რომ ნახოთ ეს გეოგრაფია მაინც როგორ არის. იმიტომ ძალიან ბევრი არის, ყავს ჩვენ ესეთები, ვინც პირველად არის ჩემთან, ვისაც მე პირველად ხედავ. რუსთავი, თბილისი, იტალია, ქალაქი ბარი, თბილისი, სამცხე, ჯავახეთი, ხალციხე, წამშალეთო, იხვეწება ვიღაცა, წამშალეთო, თუ წავშალეთო. ხო მიდი მოვდივარო, ბათუმი. აი ეს მიდი მოვდივარ, წამშალეთ ისეთ რაღაცებს არა მეგობრებშიც კი არ ვიმატებ და მეგობრობიდანაც კი ვინც ახლა 5000 რომ მივახცე, ესეთები წაშლაც კი დავიწყე, მაგრამ ეს აქ ჯგუფში აღმოჩნდა ეს წამშალეთ ჩვენთან დაინტერესებული ადამიანი პიროვნული განვითარებით და მე ამიტომ ასე ვთქვათ არის ჩვენთან პრინციპში არ ვიცი, თუმცა რატომ არ უნდა რომ რატო ირჩევენ ესეთ სახელებს? პრინციპში ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი ალბათ, ხო, ეხლა რა ჩემი საქმეა, უნდა და აკეთებს რაც. იქნება და кайფობს უბრალოდ ერთობა. მოგესალმებით წმინდა ქალაქ მცხეთიდან, მიხარია თქვენი გაცნობა. მოგესალმებით ნინო, ძალიან კარგი. კარგი, მე მაინტერესებს, აქ ვინმე პრინციპში ხა ამში კითხვის დასმას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ვიღაცას აუცილებლად წაკითხული გაქვს ჩემი რაიმე პოსტი ან მოსმენილი გაქვთ რაიმე ვიდეო, ისე აქ ვიღაცა გაუგებრობაში და გაუყვილობაში არ მოხდებოდა. არის ვინმე ისეთი, ვისაც ჩემი სახელი საერთოდ არ სმენია. წესით არ უნდა იყოს. რაღაცა მაინც უნდა გქონდეთ ჩემი წაკითხული ან მოსმენილი, თუ რაიმე პროგრამები არ გაგივლიათ, ან ვებინარზე უნდა იყოს ნაყოფი რომელიმე უფასოზე, ან ვიდეო გქონდეთ ნანახი, ან სტატია გქონდეთ წაკითხული, ან წიგნი გქონდეთ, ან რაიმე ბროშურა, ჩანახატი, ან ჩემი ცეკვა, ან სიმღერა, რა ვიცი. კარგი, თუ არის ასეთი ვინმე, დაწერეთ ერთიანი, თუ ესეთი არის ვინმე, ვისაც არაფერი ჩემზე არ გაუგია. და შემდეგ მე უკვე ჩავრთავ სლაიდებს და მივყვებით დღევანდელ დღეს. სულ კითხულობო ნინო ამბობს ჩაქარაშვილი. ძალიან კარგი ნინო, მე ვარ ქეთი ქუთაისიდან, რუსლანა კლიჩკო. დიდი პატივისცემით გისმენთ. ხო, აი რუსლანა კიდევ ესეთი უცნაურ სახელებს სურათების გარეშე არა ისინი რო არის ხოლმე, აი საეჭვო ისინი იმათ უკვე არ ვიმატებ ხოლმე, ადრე ყველას ვიმატებდი. მაგრამ მე ვნახე რომ ის რაღაც რუსლან კლიჩკო მეგონა თავიდან, კაცის ის მეგონა, სურათი არ იყო არაფერი. მე ვნახე რომ რუსლანა იყო. მე აღმოჩნდა რომ ჩვენი ყოვლისშემძლე ადმინი ნინო ზაქაიძის ყოლია საერთო მეგობარი, ასე რომ რუსლანაც გადაურჩა დიდ თურქობას. ძალიან კარგი, ესეთი არავინ არ ყოფილა, მაშინ ჩავთავ ახლა მე სლაიდებს და ჩვენ შევამოწმოთ კიდევ სლაიდები თუ ჩანს. და პირველივე, რასაც ჩვენ განვიხილავთ დღეს, იქნება ესეთი თემა კარგი, მე არ ვიტყვი ჯერ არაფერს, იმიტომ რომ ნახოთ გამოჩნდება თუ არა თქვენთან სლაიდები. მე ძალიან გთხოვთ, თუ დაინახავთ სლაიდს, დაწერეთ რაიმე იმაში რა ქვია, კომენტარებში დაწერეთ რაიმე სიტყვა სლაიდიდან. რაიმე სიტყვა სლაიდიდან კომენტარებში იმისთვის რომ მივხვდე რომ თქვენ ხედავთ სლაიდებს. და შემდეგ ჩვენ გავაგრძელებ და მე ავხსნი რას ნიშნავს ფსიქოლოგიური ხაფანგები. აი ეს ბევრმა იცის. ვინც ჩემს ვებინარს დასწრებია ერთხელ მაინც უკვე იცის ალბათ რაზე მექნება საუბარი. ბევრმა ისიც კი მითხარო რა, მეგონია რა წაიღეთ, ვინი ერთ და იგივეს რატო გვიმეორებს სულ მუდამ ყოველი ვებინარის წინ. მაგრამ ეს ის თემა არის, რომელიც სულ უნდა იმეოროს ადამიანმა. იმიტომ რომ მე პირადად გამომივლია ეს ძალიან ხშირად მოხდრივა რამ ხაფანგებში. მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვსმენო და მაინც ხდებოდი ხოლმე ხშირად. მოკლედ, ხაფანგი, ფსიქოლოგიური ხაფანგი, მონაწილე. ძალიან კარგი, მშვენიერია, ესე იგი ხედავთ ყველაფერს. ოკეი, კარგი, მაშინ გავაგრძელოთ. მოკლედ, რას ნიშნავს ეს ხაფანგები? ხაფანგი პირველი ეს არის ხაფანგი ყოვლისმცოდნეობის ხაფანგი, ასე დავარქვი მე ამას. იმიტომ რომ ამ ხაფანგში ძალიან ხშირად ხდებიან ადამიანები, რომლებიც დაკავებული არიან უკვე თითქოს და პიროვნული განვითარების სფეროთი.
კითხულობენ წიგნებს, ესწრებიან ტრენინგებს, თითქოს და ყველაფერი იციან, მაგრამ ჩვენ ერთ რაღაცს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ყველაფრის ცოდნა და ინფორმაციის მიღება არ ნიშნავს ჯერ კიდევ იმას, რომ ჩვენ ეს ყველაფერი თუნდაც ვიცით, ჯერ ინფორმაცია, იმიტომ ცოდნა და ინფორმაცია სხვადასხვა რამე არის. თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ალექსანდრე მაკედონელმა ერთხელ უსაყვედურა თავის ამღიზნელს არისტოტელეს, როდესაც გაიგო, რომ არისტოტელემ თავი წიგნი გამოუშვა, რომ ეს არ მოგიწონეო არისტოტელეო, ეგ როგორ გააკეთეო. ეს ცოდნაო, რასაც შენ გვიზიარებდიო, ეს ხო ჩვენი რჩეულთა ხვედრი იყო მარტოო და თუ ამას ყველა გაიგებსო, მე როგორ მარტოო, მე ეს ხალხი მარტო מחვილით არ მინდა რომ მარტოო. და არისტოტელე უპასუხებს, რომ არაო, ალექსანდრეო, მეო, ცოდნა კი არ მიმიციაო ადამიანებისთვის, ინფორმაცია მივეციო უბრალოდ. ცოდნა კი ეს ის განსაკუთრებული რამ არისო, რაც გულიდან გულში გადაეცემაო მოსწავლიდან, მასწავლებლიდან მოსწავლესო. შესაბამისად ეს ინფორმაციის ფლობა და ცოდნა განსხვავებული რამ არის, თუმცა არც ცოდნა არ უზრუნველყოფ ცხოვრებაში წარმატებას და ბედნიერებას. ცოდნა ძალა კი არ არის, ცოდნის გამოყენების უნარია ძალა ფაქტიურად რეალობაში. და გამომდინარე აქედან ჩვენ თუ თქვენ გაიგებთ რამეს, არა მარტო ამ ვებინარზე, ან ამ პროექტში, ზოგადად, როდესაც მიხვალთ ნებისმიერ პროექტში, როდესაც აიღებთ ხელში ნებისმიერ წიგნს, წაიკითხავთ და ან მოусმენთ და გაიგებთ ისეთ რამეებს, რაც თქვენ იცით, თითქოს და ძალიან გთხოვთ, ნუ იტყვით, რომ აუ ეს ხო ისედაც ვიცი. არა. ჯერ ერთი საკითხავია იცი თუ არა. მეორე, თუ იცი, მაშინ ესე იგი ვერ იყენებ, თორე თუ იცი და თუ იყენებ, მაშინ აქ არ იქნებოდი სავარაუდოდ. აქედან გამომდინარე, ძალიან გთხოვთ დააკვირდეთ ყოველთვის და სხვა კუთხიდან შევხედოთ. კი, მაგრამ ეს ხო ვიცი, ერთხელ გავიგე, მეორედ გავიგე, მესამედ გავიგე, მეოთხედ, მეხუთედ რა უბედურება ერთი და იგივე რატომ მიგზავნის სამყარო ამას? ანუ რაღაცაშია საქმე. ესე იგი მე რაღაც კარგად ვერ გავიგე, ან რაღაცას ცდილობს გამაგებინოს სამყარო, რაღაცას მიბრახუნებს თავში და უნდა გავხსნა ეხლა, ჩემი თავი უნდა შემოუშვა ეს ყველაფერი. აი ამ კუთხიდან უნდა მივუდგეთ. ჩვენ რაღაცა იქ განსხვავებული ფორმატით უნდა დავინახოთ ყველაფერი. ზოგადად ჩვენს პროექტში თქვენ აი ნახავთ ეხლა ხვალიდან რომ დაიწყება, აქ არ იქნება ესეთი ბანალურად შეჯამება იქნება, ანუ ჩვენ გავივლით თავიდან ბოლომდე გასულ წელს, მაგრამ ეს იქნება რაღაც განსხვავებულად. იქნება შეკითხვები თუ აი რა იყო კარგი, რა იყო ცუდი, მაგრამ ეს არ იქნება ესე რომ აი რა მოხდა ჩვენ ცხოვრებაში გასულ წელს, აბა ჩამოწერეთ კარგი ან ცუდი რა მოხდა, თქვათ ან რამე არა, ესე არ იქნება რაღაც სხვანაირად. და აი თქვენც აი რაღაც სხვანაირად შეეცადეთ შეხედოთ ყველაფერს ჩვენ ცხოვრებაში განსხვავებული რაკურსით, რაც უფრო მეტი რაკურსით შევხედავთ ხოლმე პრობლემას, მით უფრო მეტია ალბათობა იმისა, რომ ჩვენ ვიპოვოთ მისი ამოხსნის გზები. ამიტომ ძალიან გთხოვთ, აი პირველი ხაფანგი, ყოვლისწოდნეობის ხაფანგი, აქ ძალიან საინტერესო ის არის, იმაში ვიპოვე ინტერნეტში, აი ვიკიპედია, მე ყველაფერი ვიცი. Facebook-ი ამბობს, რომ მე ყველას ვიცნობ. Google-ი კიდევ მე ყველას და ყველაფერს მოვძებნი და ბოლოს ელექტრობა ეუბნება, ნუ აჩმახებთ ეხლა თქვენ ლაწერაკებო. ანუ უჩემოთ თქვენ არავინ არაფერი არ ხართო. მოკლედ გასაგებია პირველი ხაფანგი, მე მგონი, ეხლა ჩვენ გადავალთ მეორე ხაფანგზე და მეორე ხაფანგის არსიც არანაკლებ მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ ის ეხება ესეთ ძალიან მნიშვნელოვან თემას, როგორც არის ჭეშმარიტების ხაფანგი. ჭეშმარიტების ხაფანგი უწოდე ამას და რატომ? როდესაც ჩვენ მივდივართ ხოლმე ახალ პროექტზე, ან წიგნს ავიღებთ, ან ტრენერს გავიცნობთ, ან არ აქვს მნიშვნელობა, სხვა შეიძლება ადამიანი, ავტორიტეტული ადამიანი იყოს, ჩვენთვის გინდა პოლიტიკოსი, მწერალი, მხატვარი. და ჩვენ შეიძლება ისეთი რაღაცა გავიგონოთ, რომ აი ჭეშმარიტება, აი თურმე რა არ ვიცოდი, აი თურმე რა ხდება ცხოვრებაში. აი ეხლა მე ვერაფერი ვერ შემაჩერებ ცხოვრებაში, როგორც იქნა ვეზიარე ღმერთო რაღაც საოცრებას. აი ესეთი განცდა, მე მქონია ხოლმე ესეთი რაღაცა. რეალობაში სინამდვილეში საქმე ის არის, რომ ჭეშმარიტება არც ერთი, რაც არ უნდა ავტორიტეტული არ იყოს ადამიანი, მისი ნათქვამი, არ უნდა მივიღოთ როგორც რაღაც უხევი ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება ერთია და ის უფალშია და უფალია და დანარჩენი ყველაფერი ეს არის ჩვენებური ადამიანური ინტერპრეტაციები. თქვენ ხედავთ ეხლა აქ სლაიდზე ეს ძალიან საინტერესო ვერსია, რა კუთხიდან, რა რაკურსიდან შეხედავ, იმის მიხედვით სულ სხვადასხვა იმას მივიღებთ, ხო? ერთი და იგივე ფიგურაა, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომელი რაკურსით უყურებთ, განსხვავებულ აღქმას ვიღებთ, განსხვავებულ რეალობას ვიღებთ ამ სურათისა, ხო? ამ საგნისა. ცხოვრება სწორედ ასეა, ერთი და იგივე რამეს შეიძლება გქონდეს განსხვავებული რამ. მე ეხლა იმის
გასარკვევად რომ ჩვენ მოდი ესეც მარტივ შეკითხვას დავსვავ ეხლა და ძალიან გთხოვთ მიპასუხეთ. აი რას უდრის 1+1? ხო, აი რას უდრის 1+1? პირდაპირ ჩატში რომ დამიწეროთ ამის პასუხები და არ არის ამაში, თქვათ, არაფერი ისეთი 1+1 რას უდრის? აი ჩატში დამიწერეთ პირდაპირ. პასუხი თქვენის აზრი, თქვენი ვერსია. 1+1 მე მანამდე ცოტა ჩაის მოსვა. აბა 1+1 უდრის 2-ს, 21-ს. ხო, აი 11 მომეწონა რაღაც განსხვავებული ის არის კრეატიული. უდრისო 1-ს. 11-ს. ხო, აი შეხედეთ, 1+1 უდრის 2-ს. თითქოს ძალიან მარტივი არითმეტიკაა. და არითმეტიკულად ეს ასეც არის. 1+1 უდრის, მაგრამ ცხოვრება არ არის არითმეტიკა. ცხოვრება ბევრად უფრო მრავალფეროვანია და ცხოვრებაში 1+1 ყოველთვის არ უდრის 2-ს. ამიტომ როდესაც ჩვენ ცხოვრებისეულ ამოცანებს ხსნით, ჩვენ ხშირ შემთხვევაში პირდაპირ ვსვავთ იმ ლოგიკას, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში გაგვაჩნია, მიგვიღია განათლებით ან იმ საზოგადოებაში არსებული გადაწესებით, რომელშიც ჩვენ გავიზარდეთ. მაგრამ ვერ ვამჩნევთ იმ სხვა მხარეებს, სხვა რაკურსებს, რაც შეიძლება არსებობდეს რეალობაში. 1+1 შეიძლება ამ შემთხვევაში თქვენ რო გკითხოთ და რაც უფრო ადამიანი, რაც უფრო მეტად არის, თქვათ, განვითარებულია კრეატიული აზროვნება, რაც უფრო მეტად სიმძლავრეზე მუშაობს მისი ტვინი და ჩვენ ნახავთ ეხლა რას ნიშნავს ტვინის სიმძლავრე, ის მით უფრო მეტად მრავალფეროვნად უპასუხებს ამ შეკითხვას. იმიტომ რომ იმან შეიძლება შემოგიბრუნოთ თქვენ რას ნიშნავს, რა ერთს მიუმატოთ რა ერთი, დაუშვათ, ერთ ვაშლს მიუმატოთ ერთი ვაშლი, არის ორი ვაშლი, მაგრამ ერთ ვაშლს მიუმატოთ ერთი მსხალი, რა იქნება? ერთი ვაშლი და ერთი მსხალი, ხო? ერთ დაუშვათ ბავშვს მიუმატოთ მეორე ბავშვი, ორი ბავშვია, ხო? მაგრამ ერთ ქალს მიუმატოთ ორი კაცი, კი ბატონო, ორი ადამიანია. ორი კაცი შეიძლება თქვა, დედაკაცი და მამაკაცი. მაგრამ იქ დაუშვათ ერთ კურდღელს მიუმატოთ ერთი კურდღელი რამდენი იქნება? შეიძლება მივიღოთ 40 კურდღელი. ასე რომ ჩვენ აქ რა არის? ეს დანახევი რა მინდა განახოთ? სინამდვილეში ცხოვრებაში ბევრად უფრო მრავალფეროვანია, ის თითქოს და უმარტივესი ამოცანები, რაც ჩვენ წინაშე დგას, ვიდრე ჩვენ გონი ერთი შეხვედით. ეხლა ჩვენ შევხედოთ უფრო რთულ ამოცანებთან როგორი სიტუაცია იქნება. უამრავი ვერსია არსებობს, ჩვენ უნდა გავხსნათ ოღონდ ამისთვის ტვინი და თუ როგორ ამას დღეს გეტყვით. მაშასე მე ხაფანგი მეორე. ოღონდ რაც არ უნდა გითხრათ, რაც არ უნდა გაიგოთ, ჩემთან თუ სხვისგან არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან გთხოვთ, მოერიდეთ ყოველთვის აი ამ ჭეშმარიტების ხახანს. ნუ გააღმერთებთ ნურავის, ნუ გექნებათ რომ აი რადგან ეს ამბობს ეხლა რადგან იქ ტელევიზიით გამოდის, სცენაზე დგას, ესე იგი რაღაც მაგარი განათლებული კაცია, რაღაც ტრენინგია, ტრენინგებს ატარებს რაღაცებს, აი ეს რასაც ამბობს და თან თუ ისეთი თქვა რაც ძალიან მოგეწონა რომ აუ რაღაც საოცრება. არა, შემოკარგებო, საოცრებები ეს თქვენ ხართ. საოცრებები ეს ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ, ღვთის დარად და ხადად შექმნილები. ყველაფერი რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ის შეიძლება იყოს ან ძალიან მაგარი, ძალიან კარგი. ან შეიძლება იყოს საშუალო, არ ვიცი, რაღაც სუპერ გენიალური, მაგრამ ჭეშმარიტება ერთია მხოლოდ ამ სამყაროში. სერვანტეს პლუს ვიღაც არ უდრის 2-ს, როგორც დოჩანაშვილი ამბობს. აი არაჩვეულებრივი შედარება გავიკეთა და მაგალითი მოვიყვანა ქალბატონმა ქეთიმ. ძალიან კარგი შემოძვრფასებო ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთ, ფაქტიურად ესეთი პატარა ძალიან გრძელი შესავალი გამოგვივიდა, მაგრამ თუნდაც ამის გააზრება ცხოვრებაში, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, უკვე ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. არა, უბრალოდ გაგონება ეხლა და მე წავიდეთ სახლებში ისე რომ არაფერი თითქოს არ ყოფილა. არა, იმის მარტო გამოყენება, რაც თქვენ ეხლა აქამდე გაიგეთ, უკვე ძალიან ბევრ ამას შეცვლის ცხოვრებაში. მოკლედ გადავედით, ინტელექტი როგორ ხსნის ადამიანის ცხოვრებისეულ ამოცანებს. როგორ ხსნის ადამიანის ცხოვრებისეულ ამოცანებს და როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ თუ გადავეყრებით ცხოვრებაში ისეთ რთულ სიტუაციას, რომელზეც პასუხი არ გვაქვს. ანუ ჩვენ შეიძლება აღმოჩნდეთ რაღაც ძალიან რთული პრობლემის წინაშე. ელემენტარულად ურთიერთობებში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ფინანსური თვალსაზრისით, ნებისმიერ საქმიანობაში, ბიზნესში ძალიან რთულ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. და არ გვაქვს პასუხი, არ ვიცით რა ვქნათ, არ ვიცით სად წავიდეთ, და გვაქვს ახალოდ დავი.
ჭკუაზე აღარ ვართ. არავინ ჩვენი მშველელი არ არის და ვერც ჩვენ ვერ პოულობთ გამოსავალს. რატომ ხდება ეს? ჯერ ეს უნდა ვნახოთ და შემდგომ ამის აქედან გამომდინარე თუ რა უნდა ეშველოს ამას. რატო ვაკეთებთ ჩვენ აი ამ ასეთ ვებინარს, რატო გაძლევთ მე დღეს აი ამ კონტენტს თქვენ, აი ამ ერთკვირიანი უფასო ვებინარისა პროექტის ფარგლებში, რომელზეც ჩვენ უნდა შევაჯამოთ უბრალოდ გასული წელი და რა შუაში ამ შემთხვევაში შეიძლება ვიღაცა მიკითხოს. სწორედაც რომ შუაშია. იმიტომ რომ ჩვენ იმისთვის რომ შევაჯამოთ ეფექტურად გასული წელი, უნდა ვიცოდეთ თუ როგორ მუშაობს ჩვენი ტვინი, ჩვენი ინტელექტი, როგორ უმკლავდება ის ყოველდღიურ პრობლემებს, ან რატო ვერ უმკლავდება და რატომ დაგვრჩა ჩვენ გასულ წელს ძალიან ბევრი განუხორციელებელი გუცნობა, ამას უფრო კარგად ვიხვდებით, როცა გავივლით აი ამ თემას და მე თქვენ მოგცეთ დამხმარე მასალებს შემდგომ თემასთან დაკავშირებით თანდათანობით ყველაფერს მოგაწვით. ერთად არ გაძლევთ, იმიტომ რომ ერთად არის დომხარი. თანდათანობით ნელ-ნელა ყველაფერს მოგაწვით. მაშასე, ჯერ პირველ რიგში მოდით განვიხილოთ, როგორ რეაგირებთ ჩვენ ცხოვრებაში, როგორ მუშაობს ჩვენი ტვინი. როდესაც ჩვენ ვაწყდებით აი მე ცხოვრებისეულ ამოცანებს და სიტუაციებს სხვადასხვა დროს. პირველი ეს არის ინსტინქტური რეაგირება, როდესაც ჩვენ რაღაც სიტუაციებს ჩვენ ცნობიერ დონეზე კი არ ვაგვარებთ, არამედ ინსტინქტურად ხდება ეს ყველაფერი. აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენ უცებ ხელი დაადეთ შემთხვევით რაღაც ცხელს, ან მოკიდეთ, ხო? და ასეთ დროს რა ხდება ასეთ დროს? აი მე რო ცხელს მოკიდო ხელი რაღაც შემთხვევით, ხო? უცებ ან ხელზე თუ ავიღე, უცებ გავაგდებ, ან თუ დავადე, ავწევ. ისე არ ხდება ეხლა რომ დავადე ხელი ხო მე ცხელს და ან მოვკიდე და ვაიმე, ფიქრობ, ეს ცხელია. აჰა, ეხლა ეს ხელს დამწავს, ამიტომ არა, გავაგდე. ნუ ასე ხო არ ხდება, არა? რეალობაში ყველაფერი ხდება წამის მეასედებში მე უცებ ამ ყველაფერს უშვებ ხელს. იმიტომ რომ ეს ხდება ინსტინქტურ დონეზე, ამას არ ჭირდება გააზრება, ამას არ ჭირდება გაცნობიერება, ამას არ ჭირდება რაიმე გამოცდილება, ეს ხდება, ეს დევს უკვე ჩვენში და ხდება ავტომატურ რეჟიმში ფაქტიურად. აი ეს არის პირველი უმარტივესი, რომელსაც ფლობენ ნებისმიერი უმარტივესი ცოცხალი არსებები, რომელსაც ტვინიც არ აქვს აი ესეთი ერთუჯერიანი არსებებიც კი. შემდგომი, ასე ვთქვათ, მომდევნო ეტაპი ეს არის უკვე, როდესაც ხდება რეაგირება ეგრეთ წოდებული სწავლებით. ანუ რას ნიშნავს სწავლებით რეაგირება? ეს არის, როდესაც შენ გარკვეულ გამოცდილებას იღებ უკვე, დაუშვათ, იქიდან გამომდინარე, რაც უკვე გადაიტანე. და შენში ინახება ეს ინფორმაცია და შენ უკვე გააქვს გარკვეული გამოცდილება და შესაბამისად, აი ცხოველები რო ავიღოთ, ამას ნებისმიერი ტვინი, რომელსაც აქვს უკვე აი ესეთი არსება უკვე მასთან მუშაობს. აი როგორ წუთნიან ცხოველებს დაუშვათ, ხო, ელემენტარულად რაღაც გამეორების შედეგად, იცით თქვენ ხო, აი იმას რომ დაუშვათ, ნებისმიერი ცხოველი ავიღოთ, აი მაიმუნებზე რო ჩაატარეს ექსპერიმენტი, კი მაშინ რო ჩასვეს კამერაში და იქ რო ადიოდა ხეზე, ბანანი რო ეკიდა და ასვლას რო იწყებდა და გაყინულ წყალს რო ასხავდნენ, ჩამოვარდებოდა, ხო, ერთხელ მეორედ არ აკეთებდა მე უკვე მესამე დღიდან მიხვდა ის რომ იქ უკვე ასვლა მისთვის იქნებოდა ძალიან ცუდი გამოცდილება ჰქონდა უკვე. მან რაღაცა ისწავლა, ანუ ცნობიერად კი არ ისწავლა და რაღაცი გონების დონეზე ინტელექტუალურად, უბრალოდ მან მიიღო რაღაც გამოცდილება და ინსტინქტურად იმაში ჩაიდო ეს მეხსიერების სახით. ჩვენ ადამიანებსაც ეს გვაქვს, სწავლობთ რაღაცას ვიმახსოვრებთ, გამოცდილება გვაქვს, გავდივართ პრაქტიკებს ცხოვრებაში და შესაბამისად ეს ჩვენში ინახება და მე ამას ვიყენებთ ყოველთვის შესაბამის სიტუაციებში, როცა მოხდებით. თუმცა ამას აქვს ძალიან ერთი უარყოფითი ის, რომ ის მუშაობს მარტო უკვე ჩვენს მიერ განუვლილ გამოცდილება მიღებულ საგნებთან და მოვლენებთან. სიახლესთან, რომელთანაც ჩვენ შეხება არ გქონია, ის ვერ ართმევს ის ამ სიახლეს თავს, ის ამ დროს იბნევა. და სწორედ აქ მოდის უკვე მესამე. ეს არის ინტელექტუალური რეაგირება. ანუ ჩვენ არა უბრალოდ მარტო იმას გავდივართ, რაც გამოცდილებით გადავიტანეთ და რაც ჩვენში ინახება გამოცდილების სახით, არამედ ჩვენ უკვე აქ ერთობა ის ინტელექტი, სწორედ ჩვენ შეგვიძლია აი მიღებული გამოცდილების საფუძველზე თანდათანობით ისე განვითარდეთ, რომ უკვე მივიღოთ გარკვეული გადაწყვეტილებები და ვიპოვოთ ამოხსნები ისეთ ამოცანებზეც,
რომელთან ჩვენ შეხება მანამდე საერთოდ აღარ გქონია. და აი თანდათან ეს ამას შეიძლება ჩვენ უწოდოთ როგორც აი ეს თვითგანვითარება მიწერია აქ მოკლედ. აი ეს არის სწორედ აი ადამიანის განვითარება, ინტელექტის განვითარება და შესაბამისად ნებისმიერი ამოცანის გადაწყვეტა ცხოვრებაში, რასაც არ უნდა შევეჯახოთ ჩვენ, შესაძლებელია სწორედ აი ამ ჩვენი მეეს გაფართოებით, მისი განვითარებით ცხოვრებაში. და ფაქტიურად ინტელექტი ეს არის სწორედ ჩვენი ესე იგი უნარი, რომ საკუთარი მეეს შეცვლის გზით მივახციოთ ნებისმიერ მიზანს ცხოვრებაში. აი ხომ მე მინდა კარგად დაუკვირდეთ ამ ყველაფერს. რას ნიშნავს? ანუ ნებისმიერი ამოცანის გადაწყვეტა შეიძლება ამ ცხოვრებაში არ არსებობს გადაუწყვეტელი ამოცანა. თუ ჩვენ გავაფართოებთ ჩვენი მეეს საზღვრებს, თუ ჩვენ შევცვლით ჩვენს მეეს. და ეს არის სწორედ ინტელექტის სამუშაო, ეს არის სწორედ ინტელექტის ფუნქცია. და ინტელექტი, რო ვთქვათ, აი ესეთი თქვათ, ეს მარტივად რო ვთქვათ, ეს არის სწორედ ის უნარი, რომ ჩვენ მეეს შეცვლის გზით მივახციოთ საკუთარ მიზნებს ცხოვრებაში. გამომდინარე ყველა ზემოთქმულიდან ჩვენ შეგვიძლია ესეთი დასკვნა გამოვიტანოთ ცხოვრებაში, რომ თუ ნებისმიერი ამოცანის გადაწყვეტა არის შესაძლებელი ჩვენი თვითგანვითარებით, ჩვენი პიროვნული განვითარებით, ჩვენი მეეს საზღვრების გაფართოებით, ჩვენი მეეს შეცვლით, ესე იგი რა გამოდის? მაშინ ფაქტიურად გამოდის, რომ რადგან ჩვენი შესაძლებლობები არის შეუზღუდავი, ფაქტიურად ჩვენ არ არსებობს გადაუჭრელი ამოცანა ცხოვრებაში. და თუ მაინც ჩვენ წინაშე დგას რაიმე პრობლემა, ძალიან რთული, რომელიც ჩვენ იმ დროს გვეჩვენება რაღაც გადაუჭრელ საოცარ პრობლემად, რომლის ამოხსნა ჩვენ არ გვაქვს. უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს ჩვენ რო ვერ ხსნით, ეს არ ნიშნავს, რომ არ არის ამოხსნა. ამ ამოცანის ვერ ამოხსნის მიზეზი ფაქტიურად მდგომარეობს ჩვენი მეეს შეზღუდულობაში. იმ მომენტში ჩვენ ტვინის სიმძლავრე, ჩვენი მეეს სიმძლავრე არ ყოფნის აი ამ ამოცანის გადაწყვეტას, ამაშია პრობლემა. და არა იმაში, რომ არ არსებობს მასზე პასუხი. პასუხი არსებობს ყველაფერზე. და აქედან გამომდინარე, უნდა ვასწავლოთ საკუთარ თავს სწორედ აი ამ მეეს საზღვრების გაფართოება. აი ეს არის ჩვენი უპირველესი ამოცანა. ხა მე მინდა თქვენ დაგანახოთ ესეთი რაღაც მომენტი. პატარა ექსკურსი მეცნიერული, ეს მე ჩემს პოსტებშიც მაქვს აღწერილი და თქვენს ვებინარებზეც მithქვია შეგიძლია თქვენ სადმე წაგიკითხავთ, იმიტომ რომ ჩემი მოფიქრებული კი არ არის, მეცნიერული დასკვნები არის. და ჩემზე უკეთ შეიძლება რომელიმე თქვენთაგანმა იცოდეს, ვინც თქვათ აი ბიოლოგიაში ან რაღაც მედიცინაში და ასე შემდეგ აქვს შეხება მეცნიერებებთან. ადამიანის ტვინს აქვს აღმოჩნდა, რომ აქვს 100 მილიარდი უჯრედი, აქ ნეირონებზეა საუბარი. თორემ თვითონ ადამიანს სხეულში ტრილიონობით უჯრედი აქვს, მაგრამ აქ საუბარია ნეირონებზე, ნერვულ უჯრედებზე. თურმე 100 მილიარდი და თითოეულ აი ამ უჯრედს შეუძლია მინიმუმ 10,000, 10,000-დან 100,000-მდეა, მაგრამ ჩვენ ავიღოთ მინიმუმი. ყველაზე პატარა 10,000 კონტაქტის დამყარება სხვა უჯრედთან. ანუ ამ 100 მილიარდიდან თითოეულს სხვასთან შეუძლია 10,000 კონტაქტის დამყარება მინიმუმ. ანუ აი ამ კავშირების რაოდენობამ ადამიანის ტვინში შეიძლება მიაღწიოს მინიმუმ ბიძახი მილიონჯერ მილიარდს. და თითოეულ მათგან შეუძლია იყოს 10-15 მდგომარეობაში. ეხლა ეს უფრო გასაგები რო იყოს, მოდი შევადაროთ. ყველაზე სრულყოფილ თანამედროვე კომპიუტერში აი ეს რაოდენობა ასეთი კავშირების არის მილიარდი. ადამიანის ტვინში კი არის მინიმუმ მილიონჯერ მილიარდი, ანუ მილიარდჯერ მეტი. პლუს კომპიუტერებში ყველაფერი აგებულია ესე იგი 0 და 1 ბინარულ სისტემებზე. აქ კი 15 სხვადასხვა მდგომარეობა 10-დან 15 მდგომარეობამდეა. ეხლა მილიონჯერ მილიარდი და 10-დან 15 მდგომარეობა თითოეულს გადაიყვანეს მეცნიერება გამოვიდა რაღაც კატასტროფული ციფრები. არ გამოითქმის, არ არსებობს სიტყვა, რომელსაც ამ ციფრებს გამოხატავ, გარდა ისეთი ჩანაწერებისა და აღმოჩნდა, რომ ეს ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ატომების რაოდენობა სამყაროში. წარმოგიდგენიათ, რამხელა შესაძლებლობები აქვს ტვინს და ჩვენ ვიყენებთ ძალიან ცოტას. გამომდინარე, აქედან ჩვენ უნდა განსაზღვროთ აი ეს დიაპაზონი, რომ დაინახოთ იმისთვისა, რამხელა შესაძლებლობები აქვს ჩვენს ტვინს.
და თუ ჩვენ შევძლებთ საკუთარ თავში, საკუთარ თავზე მუშაობით, თანდათანობით, აი ამ ტვინის გაწვრთნას ისე, რომ ის მოძლიერდეს და თანდათანობით, აი თქვენ გაგიგონიათ ალბათ ხო 3%, 5% აქვს ადამიანი იყენებსო ტვინს. აი თუნდაც 1%, 2% რო გავზარდოთ მისი სიმძლავრე, აი ამ შემთხვევაში შენ შეგიძლია ბევრად უფრო მეტი ცხოვრებისეული ამოცანები გადავჭრათ. და საერთოდ ადამიანი მით უფრო ბრძენია, მით უფრო ჭკვიანია, მით უფრო ძლიერია გონებრივად, რაც უფრო მეტად აქვს განვითარებული, სწორედ აი ეს ნეირონული კავშირები. როგორ ხდება ტვინში? აი თქვენ სლაიდზე ხედავთ, აქ ძაფებივით რო არის. ანუ აი ეს ნეირონებს შორის კავშირები, რაც უფრო მეტია, მით უფრო მძლავრია ტვინი. რაც უფრო დახლართულია ადამიანის ტვინი, მით უფრო ძლიერი ტვინი აქვს ადამიანს. აი ყოველი ახალი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ტვინში შემოდის, ყოველი ახალი ჩვენი ფიქრი, რასაც ჩვენ რაღაცა მუშაობთ რაღაც ამოცანების გადაწყვეტაზე, წარმოქმნის ახალ კავშირს, ნეირონულ კავშირს. და რაც უფრო მეტია ესეთი კავშირები და რაც უფრო მძლავრია, აი ჩვენებურად რო ვთქვათ, რაც უფრო ესეთი სქელია, ესენი და ძლიერია, მით უფრო მძლავრად მუშაობს ადამიანის ტვინი. და როგორ ფიქრობთ, რა არის ყველაზე უფრო ძლიერი ტრენაჟორი, ასე რომ ვთქვათ, აი საწვრთნელი ტვინისთვის? რა დროს იწვრთნება ყველაზე მეტად ტვინი თქვენი აზრი მაინტერესებს. აი ტვინის წვრთნა რა დროს ხდება? აი მე ხა ერთ სლაიდ ჩაგირთავ, სადაც ტვინი გამალებული ვარჯიშობს. როგორ არის ყველაზე ძლიერი ტვინის საწვრთნელი? მოქმედება ძნელი ალბათ. თავი ხელში აიყვანოს და გადადი მოქმედებაზე. ასოციაციური კავშირები. როგორ დავხლართოთ, როგორ გადავჭრათ? აი შეკითხვები ეს არის. დიახ. აი როგორ უნდა გავწვრთნათ ტვინი? როგორ გავწვრთნათ ტვინი? თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენი ვერსიები. საერთოდ რომ მან შეძლოს ბევრად უფრო რთული ამოცანების გადაჭრა ცხოვრებაში. ესე იგი, კომფორტის გარეთ, კითხვის დროს, ფიქრი, გამოუვალი მდგომარეობა, წიგნის კითხვა. ძალიან არაჩვეულებრივი ვერსიებია. საქმე იმაშია, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ დიახ, ყველაფერი ზემოთ ჩამოთვლილი ყველა მეთოდი ავარჯიშებს ტვინს, მაგრამ როგორ არის, იცით, აი ყველაზე მძლავრი ტვინის წვრთნა რეალობაში ხდება, როდესაც ის ფიქრობს და ის მუშაობს რაიმე რთული ამოცანის გადაწყვეტაზე. აი კომფორტის ზონა არის ნახსენები, როდესაც ჩვენ კომფორტის ზონიდან გავდივართ, ამ დროს იწვრთნება ტვინი ძალიან მაგრად. იმიტომ რომ ამ დროს ტვინს უწევს უცხოსთან შეხება. როდესაც ჩვენ ვფიქრობთ რაიმეს გადაწყვეტაზე, იწვრთნება ტვინი ძალიან მაგრად. როცა გამოუვალ მდგომარეობაში ფაქტობრივად ერთი და იგივე არის. ეს პასუხები ერთი და იგივე სხვადასხვა წახნაგიდან დანახული, რომ ტვინი ყოველთვის იწვრთნება მაშინ ყველაზე მძლავრად, როდესაც ის მუშაობს რაიმე ამოცანის გადაწყვეტაზე, როდესაც ის შეხვდება რაღაცას მისთვის უცნობს და უცხოს. ჩვენ როდესაც ავტომატზე მუშაობთ, ამ დროს ჩვენი ტვინი არ იწვრთნება. ჩვენ როდესაც მანქანის ტარებას ვსწავლობთ, ამ დროს ჩვენი ტვინი იწვრთნება ძალიან მაგრად. მაგრამ როდესაც უკვე ვისწავლით, დავეუფლებით და ავტომატზე გადადის უკვე. ჩვენ ავტომატზე ვატარებთ უკვე მანქანას, ფაქტობრივად ჩვენ არ ვფიქრობთ, როდის დავაჭიროთ მანდ თქვათ იქ მუხლუძე, როდის დავაჭიროთ გაზზე, როდის იქ სიჩქარეების ეხა ფაქტობრივად უკვე ავტომატიკა არის ყველგან შემოსული, მაგრამ როდის გადართო, როგორ გადმა, არ ვფიქრობ სად მოუხლიო. ყველაფერი ეს ხდება ავტომატზე და როცა უკვე ავტომატზე გადადის ტვინი მუშაობას, იქ ტვინი არ ვითარდება, მორჩა გაჩერებულია, ტვინი იყინება. და ინფორმაციის მიწოდება და ჩალაგება მასში, თუნდაც უბრალოდ კითხვის მეთოდით ტვინს არ ანვითარებს. მაგრამ თუ ჩვენ გაკითხულს ვაანალიზებთ, წაკითხულზე ვფიქრობთ, უკვე ტვინი ვითარდება. ადამიანს შეიძლება იყოს მოციარული ენციკლოპედია, ცოცხალი, ყველაფერი ტვინში კონდეს. მაგრამ არ იყოს ტვინი გძლავრი. როგორ არის, იცით? აი, ძველი კომპიუტერი ავიღოთ, დაბალი ოპერაციული სიმძლავრის ოპერაციული სისტემი და ავიღოთ მაშინ შეცადოთ, ჩავტვირთოთ რაიმე ესეთი უმძლავრესი თანამედროვე კომპიუტერი რო აიღეს ესეთი პროგრამები, რომლის მოცულობაც ისეთი პროგრამები ჩავტვირთოთ, რომლის მოცულობაც აღემატება აი ამ კომპიუტერის შიდა მეხსიერებას. ხო, გაიჭედება კომპიუტერი, ვერ მოერევა. და
კომპიუტერი ეხლა ძალიან კარგი კომპიუტერიც რო გქონდეთ, აი ძალიან ბევრი ის რო ჩართოთ კიდევ ალბათ ყველას მოგსვლიათ ეგეთი, ხო? აი ძალიან ბევრი ფანჯარა რო ჩართო, სხვადასხვა ბრაუზერები რო ჩართო, რაც არ უნდა მძლავრი იყოს, თუ ძალიან ბევრი მოგივა ერთხელაც იქნება და გაჭედავს ისიც. სწორედ ასე ხდება. ადამიანის ტვინში შეიძლება ძალიან ბევრი ინფორმაცია იყოს, მაგრამ თუ ტვინი არ არის განვითარებული და მძლავრი, ის ვერ ერეოდეს მას და ვერ წყდავდეს ცხოვრებისეულ ამოცანებს. სწორედ ამიტომ ვღებულობთ ჩვენ ძალიან ბევრ განათლებულ ადამიანებს, ძალიან ბევრ აი ტვინიკოსებს რო იტყვიან, მაგრამ უამრავი ცხოვრებისეული პრობლემებით რო მოგვარებული არ არის არც თქვათ ურთიერთობები, არც ფინანსური მხარე, არც საქმიანობა, არც არაფერი. უსაზღროდ უზრუნველყოფ განათლებულია რო იტყვიან, ხო? მაგრამ უმარტივე ცხოვრებისეულ პრობლემებს ვერ ახდენს თავს. რატომ? იმიტომ რომ აი ეს ოპერაციული სისტემა არ არის ძლავრი. ოპერაციული სისტემის სიმძლავრეს კი არ უზრუნველყოფს ის უზრუნველყოფ განათლება და ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ შეიძლება გქონდეს. რაც არ უნდა იყოს. ნეტა აღმოსავლეთი ამდენ კითხვას სვავს. აღმოსავლეთი ამდენ კითხვას სვავს. რა არის? არ ვიცი, რას გულისხმობ ირინა? კითხვა რატომ უნდა გქონდეს სულ თავში? ხო, არ ვიცი, რას გულისხმობ ირინა, მაგრამ აქ საუბარია სწორედ იმაზე, რომ კითხვა კითხვა კი ბატონო ძალიან კარგია, ოღონდ გაცნობიერებულად კითხვა. თუ ჩვენ წაკითხვის გააზრებას ვახერხებთ, ვახდენთ. ამ შემთხვევაში კი ბატონო იწვდება ტვინი. თავისთავად როცა კითხულობ რაღაცას ღებულობ, მაგრამ რა არის იცით? თუ ზიხარ კითხულობ ისე სიამოვნებისთვის და ეს კითხვა უბრალოდ რაღაც იმ მომენტში რაღაც ემოციები რო გადაიტანო, კი ბატონო, ეს კარგია, მაგრამ რეალურად შენ ცხოვრებას თუ არ ეხება ეს რაღაცნაირად ყველაფერი აქ ცოტა ფართო თემა არის. დამოკიდებულია იმაზე, თუ ვინ არის ავტორი, რა ჩააქსოვა ავტორმა იმაში, რაც მან შექმნა, ცოტა სხვა თემა არის, სხვა დროს ვისაუბროთ, ამაზე ჩვენ ახლა წაგვიყვანს სხვაგან. და გამომდინარე აქედან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმასაც, თუ რას კითხულობთ. იმიტომ რომ აქ შეიძლება ტვინის თქმა ერთია, მაგრამ სულ სხვა პროცესები წავიდეს ჩვენში და რამაც შეიძლება გვავნოს შემდგომ მომავალში. ამიტომ შემოძვირფასო მეგობრებო, პასუხი, მეთოდი ნებისმიერი ცხოვრებისეული პრობლემის გადაწყვეტ მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ უნდა გავაფართოვოთ ჩვენი მესაზღვრები. ჩვენ თუ ჩვენ ცხოვრებაში დღეს არის ამოცანა, დღეს არის პრობლემა, რომლის გადაწყვეტა ჩვენ არ ვიცით რა უნდა უყოთ, ესე იგი პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ ჩვენ განვავითაროთ ჩვენი ტვინის სიმძლავრე. ესე იგი ჩვენი ტვინი არ არის იმ დონეზე განვითარებული, რომ დაინახოს ამისი ამოხსნა ამ პრობლემის, რომელიც აუცილებლად არსებობს. აუცილებლად არსებობს, რომ მე ვერ ხედავ ეხლა. და რაც არ უნდა ვიფამხურო, ვერ დავინახავ, ვერავინ ვერ დამანახებს, სანამ მე ჩემი ტვინია ვიღაცა რომ მოვიდეს და დამიწყოს, დანახვება იმისა, რომ იცი რა, აი შენი პრობლემა ეხლა რაც არის აქ, აი იმის ამოხსნა აქ ამაშია, რომ დამიწყოს. ამის ახსნა განმარტებები. მე ამას მაინც არ დავიჯერებ, რატომ იცით? ვერ დავინახავ. რაც არ უნდა ამიხსნა შენ, რაც არ უნდა შეეცადო შენ ამის გაგებას შემთთვის რომ გამაგებინო, ვერ გამაგებინებ, იმიტომ რომ ჩემი ტვინი სანამ არ განვითარდება შესაბამისად, მე ვერ დავინახავ ამას. არის ესეთი საინტერესო 2x2 უდრის 5. მე სტატიაც მქონდა ამასთან, ეს ვიდეოც მაქვს, მithun ჩემთან ბლოგზე დევ სადღაც და YouTube-ზეც არის. 2x2 უდრის, ამ შემთხვევაში უდრის 2x2 5. და არის ესეთი ძალიან საინტერესო მომენტი. როდესაც შენ ანახებ, იქ ამტკიცებ ლოგიკური მტკიცებულება და ჯაჭვით. აი, როგორ მტკიცდება ეს, დავუშვათ, ეს ფორმულა. ინტერნეტში შეგიძლიათ მოძებნოთ 2x2 უდრის 5 და ამოგიგდებთ. ძალიან საინტერესო მტკიცდება როგორ, სინამდვილეში შეცდომა არის მან. სადღაცას აი მთელი ჯაჭვი ეწყობა ლოგიკური. 2x2 უდრის 5 როგორ მტკიცდება? იქ ამბობენ დავუშვათ, აი 10 + 10 უდრის 20, ხო სწორია? კი, ეუბნები შენ. ესე იგი 10 + 10 თუ უდრის 5, ესე იგი 10 + 2, აქეთ და 10 + 2, 2 რო დავუმატოთ, ხო უდრის მაინც ერთ და იგივეს და მოკლედ, კი და სადღაცას ერთ მომენტში ისეთი უხეში შეცდომის დაშვება ხდება, ძალიან უხეში მათემატიკურად, არითმეტიკულად, მაგრამ ამ ლოგიკურ ჯაჭვში ისე ჯდება ეს შეცდომა, რომ შენ ამას ვერ ამჩნევ. ამას 10-დან 9 ვერ ამჩნევს. მაგრამ 10-დან 1 თუ ამჩნევს, მაგრამ იმ 9-დანაც შენ როცა ამას დაანახებ მერე რომ იცი რა,
გაოცებული ხარ, რომ ეს როგორ, ეს რანაირად, ბიჭო, რანაირად და ვერ ხვდები. ხვდები რომ რაღაცაშია საქმე, მაგრამ ვერ ახერხებ. იმიტომ ამ ლოგიკას იმდენად ყავხარ დამორჩილებული. და ამ დროს მოვა კაცი და გეუბნება რომ იცი რა შეცდომა სად არის? აი აქ არის შეცდომა. და შენ მაინც ვერ ხედავ. თქვენ შეამოწმეთ ეს, მოძებნეთ ჩემს ბლოგზე ვიდეო რუბრიკაში ვიდეო პოსტები იქნება, მან 2-2 უდრის 5 და ასევე არის ნებისმიერ იმაში მოძებნეთ. ნახეთ და მე ჩაატარეთ ექსპერიმენტი, რომ აი ვინმე თქვენიას დაუმტკიცეთ ჯერ 2+2 დაანახეთ ამ ლოგიკური ჯაჭვით, რომ როგორ უდრის 5 2x2 და შემდგომ შეეცადეთ დაანახოთ სად იყო შეცდომა. მე პირობას გაძლევთ რომ 10-დან 5 ამას ვერ გაიგებს. მინიმუმ 5 ვერ გაიგებს. აი ანახებთ, მაგრამ ვერ ნახავს. თითქოს და თვალები აუკრესო. აი ესეთ უცნაურობას თვითონ ნახავთ, შეგიძლიათ შეამოწმოთ და ჩაატაროთ ესეთი ექსპერიმენტი. ნეტა მოკლედ აი ესეთი სიტუაცია არის ჩემო ძვირფასებო. გამომდინარე აქედან დღეს მე ჩემი ესეთ პირველი მესიჯი, რაც თქვენ მინდა მოგაწოდოთ ის არის, რომ სინამდვილეში ნებისმიერი თქვენი ცხოვრებისეული პრობლემის გადაწყვეტა, რომლის წინაშე თქვენ დღეს დგახარ, ურთიერთობები იქნება, ბიზნესი იქნება, ჯანმრთელობა იქნება, ეს თუ ფინანსები იქნება, ყველაფრის პასუხი არსებობს. ყველაფრის პასუხი, ყველაფრის გადაჭრა არსებობს, ყველაფრის გადაჭრის გზები არსებობს რეალობაში. ჩვენ ვერ ხედავთ უბრალოდ და თუ თქვენ ცხოვრებაში ეს ხდება, ძალიან გთხოვთ, ირწმუნეთ პირველ რიგში ის, რომ ეს არსებობს პასუხები და უბრალოდ შეეგუეთ იმას გააცნობიერეთ, რომ უბრალოდ თქვენ ვერ ხედავთ მხოლოდ. და ვერც ვერავინ ვერ დაგანახებთ. ვერ დაგანახებთ სხვა, აი იმ ამოცანის 2x2 5-ისა არ იყოს უბრალოდ კი 10-დან 2-მა შეიძლება ნახოს, ვიღაცა რომ მოვიდეს და გვითხრას, 8 ვერ ნახავს მაინც. სანამ არ იმუშავებს და საკუთარი მეს საზღვრებს არ გააფართოვებს. სწორედ ამიტომ უნდა დაიწყოთ საკუთარ თავზე მუშაობა პირველ რიგში. დაიწყოთ სწორედ ჩვენი ინტელექტის ტვინის წვრთნით. ეს კი როგორ ხდება, იცით, რეგულარულად და ყოველდღიურად. თქვენ რომ მიხვიდეთ დარბაზში ფიტნეს კლუბში სადმე და აი კუნთების დაყენება გინდა, დავუშვათ კუნთების ან წონაში დაკლება გინდათ, არ ვიცი რაღაც ან წონაში მომატება გინდათ, ხო? და დაიწყეთ იქ ვარჯიში. და აკაჩავებთ იქ რაღაც ტრენაჟორებზე დადიხართ და მიხვედით 1-2 დღე და წამოხვედით მერე. მერე 2 თვის მერე ისევ მიხვედით 1 დღე, მერე რამე შეიცვლება, არაფერი არ შეიცვლება. ერთი კვირას რო იაროთ, არაფერი არ შეიცვლება. იქ რამოდენიმე თვე უნდა იარო, მინიმუმ 1 წელი მაინც ყველაზე ცოტა რომ რაღაცა შეგეტყოს. 1 წელი უკვე შეგეტყობა რაღაცა. აი ეს ხდება ტვინის განმავლობაში, ჩვენ უნდა წვრთნათ, ჩვენი ტვინი უნდა დავიწყოთ ყოველდღიურად. და სხვათა შორის ტვინის წვრთნის გარეშე როცა მივდივართ ჩვენ, სხვადასხვა სახის ტრენინგებს გავდივართ და ასე შემდეგ, იქაც ვერ ვიღებთ შედეგებს. იმიტომ რომ ჩვენი ტვინი არ არის მზად ბოლომდე გაასწორებიოს და აღიქვას ის, რასაც ჩვენ იქ ვიღებთ. და შესაბამისად ძალიან მაგარი ინფორმაციას მივიღებთ თითქოს და ტრენინგებს ბოლობის განმავლობაში თითქოს და რაღაცას ავაკეთებთ, შემდგომში ხვდებით რომ რეალობაში ცხოვრებაში ეს არაფერი არ გამოჩნდა. ჩანაწერები არის YouTube-ზე დევს სუპერ ეფექტურობის 7 საიდუმლო. აი ესეთი 1 საათიანი ჩამაწერია ჩემი იმის ვებინარის. რამოდენიმე თვის წინ რო ჩავატარე. აი მოძებნეთ და მოусმინეთ, იქ უფრო დეტალურად მაქვს ეს ყველაფერი გაშიფრული. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ჩემი თქო ასევე არსებობს თქვენ დახმარე მასალებში გაქვთ გენიალური გონება. ბროშურა არის ესეთი. ჩამოტვირთეთ. იქ არის 10 სავარჯიშო ნეირობიკიდან. ნეირობიკა არის ესეთი მეგგვარი რაღაც მეცნიერება, რომელიც კონკრეტულად აი უბრალოდ აი მეცნიერება კი არა, როგორ იცით და ის შექმნა სახლი დამავიწყდა მისი შექმნა, სწორედ ტვინისთვის სავარჯიშოები შეეცნო, სწორედ ტვინის წვრთნისთვის. ნეირობიკა უწოდეს მას და უამრავი სავარჯიშოა ნეირობიკის, მაგრამ 10 ერთ-ერთი ყველაზე პრაქტიკული, რომლის გამოყენებას ნებისმიერ ადამიანს ცხოვრებისეულ სიტუაციებში, აი ფონურ რეჟიმში რო შეუძლია ესეთები მე ამოვკრიბე, გავაერთიანე ერთ ჩემს ბროშურაში სახელწოდებით გენიალური გონება და ის არის უფასოდ თქვენ შეგიძლიათ აი თქვენ დახმარე მასალებში პირად კაბინეტს, მე ხა განახეთ თქვენ პირად კაბინეტს, იქ გადმოტვირთოთ იქიდან. იქვე არის ასევე სტატია როგორ დავინახოთ ის რასაც ხვები ვერ ხედავენ, ეს ჩემი ბლოგზე არის, იქ ბუმულს ნახავთ თქვენ დახმარე მასალებში წაიკითხეთ ის ძალიან საინტერესოა გონებაზე. და აი თუნდაც იქიდან შეგიძლიათ დაიწყოთ. თქვენ ასევე შეგიძლიათ
თქვენ აი ჩვენს პროგრამაში პროექტი როგორც 5 კვირიანი სუპერ ეფექტურობა ვინც იყავით ტესტ დრაივში, იქ ყოველდღიურად ჩვენ გავდივართ კომფორტის ზონიდან, ყოველდღიურად ვიდეს კომფორტის ზონიდან გასვლა იმისთვის, რომ ჩვენი ტვინი გაიწვნას. და თქვენ ეხლა ამ ერთი კვირის განმავლობაში გექნებათ დავალებები სავარჯიშოების სახით, რომელშიც თქვენ ამას თუ შეასრულებთ კინთისინდისიერად, ეს უკვე იქნება პროცესი თქვენი ტვინის წვნის დაწყებისა. და იმ ერთი კვირის მერე თქვენ შეგიძლიათ ეს თქვენ დამოუკიდებლობას გააგრძელოთ. ოღონდ არ უნდა გაჩერდეთ. ეს არ არის ერთკვირიანი, ეს არ არის ერთთვიანი, ეს არ არის ორთვიანი პროცესი. ეს ხანგრძლივი პროცესია, ჩემო ძვირფასებო და ნუ მოგატყუებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ ერთ კვირაში ყველაფერი თავდაყირა დააყენოთ. რეალობაში ცვლილებები შემდგომ შეიძლება მართლა წამში მოხდეს რაღაცა, ამოტრიალდეს ცხოვრებაში, მაგრამ ამისთვის შემზადების პროცესი არის ძალიან ხანგრძლივი. ამიტომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მუდმივად. უნდა განვითარდეთ და მე აი ამ ერთი კვირის განმავლობაში თქვენ ხვალ დილიდან მოგეცემათ, დილიდანვე უკვე 6 საათზე ხელმისაწვდომი იქნება პირველი სავარჯიშო. და აი ამ ფიქრის პროცესში თქვენ ყველაზე დიდი რაც გაკეთდება, ტვინი გაიწვნება ძალიან კარგად. და პლუს მე რა თქმა უნდა თქვენ მიიღებთ რეალურ სურათს იმისა თუ რა ხდებოდა გასულ წელს თქვენს ცხოვრებაში და პლუს რა ხდება ზოგადად დღეს სად ხართ თქვენ. აი რაღაც ნათელი მოიფინება, უფრო თვალნათლივ დასანახი გახდება რეალურად, დასანახი გახდება ის თუ სად იმყოფებით ამჟამად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ გავარკვიოთ საერთოდ გვინდა წასვლა და გავარკვიოთ თუ რატო ვერ მოხვდით მანამდე, რატო ჩაიარა ამ გასულმა წელმა ისეთნაირად, რომ ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცა გქონდა ისეთი აზრები გქონდა, მიზნები გქონდა შეიძლება, მაგრამ მაინც აქ რო ვართ, მაინც აღმოაჩინეთ, რომ არაფერი არ მოხდა თუ მაინც და მაინც, ხო? აი რატომ ამ ყველაფერში გავერკვევით და პლუს გავწუხნით ტვინს. უბრალოდ მივაჩვევთ, ერთ კვირაში ჩვევას ვერ გამიმუშავებ, მაგრამ თქვენ გემოს გაუსინჯავთ ამას. და შემდგომში ვინც მიზანდასახული ხარ ის გააგრძელებს ამას უკვე. დამოუკიდებლად შეძლებს ამის გაგრძელებას და შესაბამისად შეძლებს სხვებთან თანამოაზრეებთან ერთადაც. ძალიან საინტერესო. მე ძალიან ხშირად ვატარებ ჩვენ ძალიან ისეთ საინტერესო ვებინარებსაც, პროექტებსაც, აი ესეთ უფასო პრაქტიკუმებსაც. ფასიანებიც არის. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ჯერჯერობით უფასოებიდან დაიწყოთ, თუ არ გსურთ, არ გაქვთ საჭირო თანხები ან ვთქვათ მიმდინარე მომენტისთვის არ ხარ დარწმუნებული რომ არის თუ არა საჭირო თანხების გადახდა ვთქვათ ზღავს თემებში, ნუ იჩქარეთ, ნუ დააძალებთ თავს. სავსებით საკმარისი უფასო მასალა შეგიძლიათ მოიძიოთ თუ საკუთარ თავზე იმუშავეთ იმისთვის რომ რაღაც სხვა დონეზე გადაინაცვლოთ. საიდანაც უკვე თუ მიხვდებით რომ არ არის საკმარისი შეძლებთ გადახვიდეთ უფრო ძლავ პროგრამებზე და ვთქვათ იქ შემდგომში უკვე ფულის გადახდა წარდაგენანებად. ეხლა მე მაინტერესებს თქვენგან, ჩემო ძვირფასებო. მე დაგანახეთ ეხლა თქვენ ცოტა ხანში დღევანდელი ჩვენი თემა ფაქტიურად თემა მოვჩით თქვენ საკმარისია სადაც ვისაუბრებთ იმის გააზრება თქვენ რომ მიხვიდეთ ეხლა დაждეთ და კარგად გაიაზროთ ბოლომდე რაზე ჩვენ ვისაუბრეთ რომ იმისთვის თუ გვაქვს ცხოვრებაში გადაუჭრელი ამოცანა აუცილებელი არის ჩვენი ტვინის წვრთნა და თუ რა არის ამისთვის საჭირო როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში რა გამოვიყენოთ და საიდან დავიწყოთ და როგორ დავიწყოთ? აი ეს ყველაფერი თავარი ამაზე იფიქროთ ეხლა. რას დღეს თქვენ გაიგონეთ და გამოიყენოთ ინფორმაციის დამუშავების 3G სისტემა. ბევრმა იცის რას ნიშნავს, ვინც არ იცის კიდევ ამას დამხმარე მასალებში, ესეც დამხმარე მასალებში შეგიძლიათ იპოვოთ. და გამომდინარე იქით იმის მიხედვით დაამუშავოთ შემდგომში. პირველი მე უცებ ჩავივლი სამივე კითხვას. პირველი ეს არის 3G, ანუ 3G რას ნიშნავს? პირველი, რა გავიგე? მეორე, რაში გამოვიყენებ და მესამე ვის გაუზიარებ? ანუ რა გავიგე, რა გავაცნობიერე იმისგან აქ ეხლა, რაც მე მოვისმინე, რაში შემიძლია ამის გამოყენება? ეს არის უკვე მეორე შეკითხვა, რაც საკუთარ თავს უნდა დაუსვა. აი, იმიტომ რომ როცა რაღაცას უსმენ, ხო, კარგი, კი გავიგე, რომ თურმე ტვინის ის ყოფილა. აი ვიღაცამ შეიძლება თქვას, ეხლა მე ველოდი რაღაც ჯადოსნურ ჯობს, რომელთაც მე გადავწყვეტავდი ჩემს პრობლემას, აი ვალები მაქვს ისა რა ქვია, საშინელი ან ავადო არ, ან რაღაც ურთიერთობებში მაქვს პრობლემა და ეხლა მოვედი აქ რომ შენ მეგონა რაღაცას მეტყოდი და მე ხვალ მოვაგვარებდი ამ ყველაფერს. ასე არ ხდება ეს. ჩემო ძვირფასებო და ამიტომ აი ეს გავაცნობიეროთ და როცა ეს გაცნობიერება მოვა, ჩვენ ვიპოვეთ გზას იმისა თუ როგორ უნდა გავხსნათ ჩვენი ტვინი აუცილებლად. ჩვენ ადამიანებს ვჭირდება მხარდამჭერი და მე გავაკეთებთ ყველაფერს. ისე მართო ჩვენ რო გავაკეთოთ გვეზარება. დიდი სენია. ისე მარტო. კი, შორენა, სხვათა შორის სწორედ ასე არის.
პირადად მე ესე ვიყავი, მე მარტო მიჭირდა საკუთარ თავზე მუშაობა, მე დღესაც ყოველთვის მირჩევნია ვიყო ჯგუფში, თანამოაზრეების გარემოცვაში, იქ უფრო ადვილი არის ჩემთვის ამის კეთება. ამიტომ მე მუდმივად ვარ ხოლმე სხვადასხვა პროგრამებში, გარდა იმისა, რომ ასაც მე თვითონ ვატარებ, მე თვითონაც მონაწილეობ ხოლმე, როდესაც რაღაცა მჭირდება, ესე ვთქვათ, მე თვითონ საკუთარ თავზე რაღაც კონკრეტულ უნარზე ან ჩვევაზე მუშაობა, ან ვასაჯაროებ ამას და თქვენ არის ესეთი ვიდეო სახელი დამავიწყდა, ეხლა დავდებ მასაც თქვენთან დამხმარე ჯგუფებში, დამხმარე მასალებში თუ როგორ უნდა ანუ რას ნიშნავს დეკლარირება, კონტროლი, როდესაც ჩვენ გადაწყვეტავთ რაიმე გადაწყვეტილებას მივიღებთ რაღაც ახალი ჩვევა გამომუშავოთ, ამ შემთხვევაში აი ეს მექანიზმები, სხვადასხვა მექანიზმები თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ისინი იმისთვის, რომ ჩვენ ეფექტურად გავიაროთ ეს ყველაფერი. არა ვიცროვდეს გული და არ დავკარგოთ мотиваცია. ძალიან კარგი. მაშინ მე ეხლა თქვენ პატარა იმას განახებთ 1-2 წუთი. ჩემი ეკრანს და საიტს, სადაც ჩვენ გვექნება მუშაობა, პატარა ნავიგაცია, ექსკურსია მოვაწყოთ და შემდეგ თქვენს კითხვებს უპასუხებ. ეხლა მე მინდა ჩავრთო ჩემი ეკრანი თუ გამოჩნდება, ეგ არის. 3 წელია ვმუშაობ. ეს რომელს ეხებოდა, ეხლა ცოტა მიჭირს გახსენება. ლიკ, ანუ არა უშავს შემდგომ შეკითხვების დროს ლაუაზიეს კანონი. სიაგველისიანი უნატრებია. მოკლედ, ეხლა მე რა მაინტერესებს, ჩემო ძვირფასებო. ეხლა თქვენ თუ ხედავთ ჩემს ეკრანს, აი ეს მაინტერესებს. ჩემს ეკრანს თუ ხედავთ და კომენტარებში რომ დამიწეროთ, რომ ეკრანი გამოჩნდა, აი ეს ინტელექტუალური ფიტნეს კლუბის ეკრანი უნდა გამოჩნდეს პრინციპში, ძირითადად ეხლა თუ ჩანს. ეს კი, გამოჩნდაო, მეუბნებიან, ძალიან კარგი. აი მაშინ ეხლა რა ხდება? ესე იგი, აი ესეთი ეკრანი გამოჩნდა. ეს არის თავარი საიტი, რომელზეც ჩაივლის ჩვენი ერთკვირიანი პროგრამა. ამ საიტზე როგორ უნდა მოხდეთ, ყველა ვინც რეგისტრირებული ხართ მესენჯერით, ყველას მოგივიდათ უკვე და მოგივათ კიდევ. ეს ბუმული. თუ არ ხართ ჯერ რეგისტრირებული, კარგი იქნება რომ დარეგისტრირდეთ მესენჯერით. თუ როგორ უნდა დარეგისტრირდეთ, ეს ამაზე ინფორმაციებს ყოველდღურად ვდებ მე ჯგუფში და დავდებ ეხლა ამას რომ მორჩებით შემდგომად. შეინახეთ ეს ბმული თქვენ თვითონ სადმე. აი ეს აქ ჩანს ესეთი ის არის mebonea.com online ინგლისურად ეხლა არ ვიცი ინგლისური როგორ იკითხება სიმართლე გითხრათ არ ვიცი თუ online აკადემია ესე არის სახელწოდება ამ საიტისა და აი ესეთ გვერდზე მოხვდებით ყოველთვის. აქ როცა მოხვდებით, აქ ძალიან ბევრი სხვადასხვა რუბრიკები არის, მაგრამ აი უფასო მასალების გარდა დანარჩენი თქვენთვის ყველაფერი იქნება მიუწვდომელი, იმიტომ რომ ეს ფასიანი პროექტების არის, ჩვენი სუპერეფექტურობის და ინტელექტუალური ფიტნეს კლუბის. გამომდინარე აქედან, თქვენი მთავარი რუბრიკა აქ არის აი ეს ბოლოში არსებული სუპერ სტარტი 2018. აი მარცხენა მხარეს. ამას დავაკლიკებთ და ჩამოიშლება ქვე რუბრიკები. აქ თქვენ ინსტრუქციები არის პირველი რუბრიკა, გადახვალთ, გაიხსნება ახალი ფანჯარა და აი აქ არის ინსტრუქციები. 2-3 წუთიანი ვიდეო არის, 3 ვიდეო, გადახედეთ 3-ვე. საშინაო დავალებები სად უნდა ვეძებოთ ხოლმე და როგორ უნდა ავტვირთოთ, რას ნიშნავს ხარულების გამოყენების პრინციპი. ძალიან ვთქვით აი ამ ვიდეოს უყუროთ. იმიტომ რომ თქვენი ყველა ანგარიში საშინაო დავალების შესრულებაზე, რომელსაც ატვირთებთ ახალ ჯგუფში, თუ არ იქნება ხარულებით, მისი მოძებნა შემდგომ გაჭირდება. 150 თუ 180-მდე ადამიანი არის ხო ჯგუფში, ხა ყველა შეიძლება არ იყოს, მაგრამ ნახევარმაც რო დაწეროს ყოველდღურად ანგარიშები, თქვენ წარმოიდგინეთ მეორე დღეს უკვე გუშინ დაწერილის მოძებნა იქნება შეუძლებელი. და გამომდინარე აქედან ფაქტიურად აღმოჩნდებით ძალიან რთული სიტუაციის წინაშე, რომ უცებ რომელიმე დრო დაწეროს. რომ აი მე ქულაიქს სადღაც რატო არ მიწერია, მე მქონდა გამოქვეყნებული ჩემი ანგარიში და რატო დამაკელით, ხო დაუშვათ, ან რატო არ დამიწერეთ. სადგინე ეს მოძებნო, ვერ მოძებნე. ხარული თუ იქნება, ეგრევე მოძებნო. ამიტომ უყურეთ აუცილებლად ხარულის იმას, რა ქვია, გამოყენების პრინციპებს. შემდგომ ყველაზე მთავარი ჩვენი არის აი მისიები. აი ეს რუბრიკა. ეხლა რაღაცა ამომიხტა მე აქ და
ის არის, ვართ ეკრანს, ხედავთ ეკრანს, ეკრანი ჩანს, ეს წინა კომენტარი, ეხა მინდა ისევ გადავამოწმო. ჩანს თუ არა ეკრანი. ახალი კომენტარები მინდა. იმიტომ რომ რაღაცა მომიხდა იქ ეკრანზე და ვერ მივხვდი რა იყო. კი ჩავკეცე, მაგრამ რაღაცა გამაფრთხილა. კიო, გეუბნება, ჩანს, ძალიან კარგი. მოკლედ, აი მისიები, აი ეს ქვერუბრიკა, აი აქ იქნება სწორედ ჩვენი ყოველდღიური დავალების სახით სავარჯიშოები. ეხლა აქ არის მარტო ერთი ვიდეო, შესავალი ვიდეო. თანდათანობით გაიხსნება. დილით 6 საათზე აქ ავტომატურად გაიხსნება უკვე. ანუ მე ყოველ დილით კი არ გამოვალ და კი არ დავიწყებ თქვენთან პირდაპირ იმაში ჩართვას. ეს უკვე ჩაწერილია ეს დავალებები და დევს. ზოგი არის ვიდეოს სახით, ზოგი არის ტექსტურის სახით. თუ ნახავთ რომ ორივე ერთად არის, მაშინ ვიდეოსაც უყურეთ და ტექსტი წაიკითხეთ. თუ ერთია, ნუ ერთი იქნება და მორჩა. აი ეს თანდათანობით გაიხსნება ეს ყოველ დილით 6 საათზე. თქვენ ამას დააჭერთ, ჩამოიშლება ახალი ფანჯარა, აქ არის ვიდეო და ქვემოთ იქნება ტექსტი. ან იქნება მარტო ტექსტი. ან ორივე ერთად, ან მარტო ვიდეო როგორც აქ არის. ჩვეულებრივად დააჭერთ, ჩაირთება უყურებთ. მოგესალმებით პროექტში სუპერსტარტი 2000. შემდგომ როცა შეასრულებთ იმ დღის განმავლობაში ამ დავალებას, მე გადადიხართ უკვე შემოდიხართ ჩვენს Facebook-ის დახურულ ჯგუფში და იქ ხარულის გამოყენებით აქვეყნებთ ანგარიშს. თუ რა უნდა ატვირთოთ, ეს მითითებული იქნება საშინაო დავალებაში. და მიიღებთ იმდენ ქულას, რამდენ ქულაც არის შეფასებული ეს დავალება. შემდგომ უკვე როცა ატვირთავთ, ანუ შეასრულებთ ამ დავალებას, მე აი აქ ქვემოთ კომენტარებში, აქ წერთ უკვე, რომ აი მე გამოვიმუშავე დაუშვათ 20 ქულა, ან მე გამოვიმუშავე 10 ქულა. რამდენიც იქნება იმ დღის ქულები, რასაც გააკეთებთ. თუ არაფერი არ გამოგიმუშავე და არაფერს არ დაწერთ. ქულებით სატურნო ცხრილში შევა მხოლოდ იმათი, ვინც იქაც გამოაქვეყნებს დახურულ ჯგუფში, ანუ ატვირთავს ანგარი შესრულებაზე და რაც იქნება ასატვირთი იმას თქვენ დავალება რაც იქნება იქ ნახავთ და პლუს ვინც კომენტარში დატოვებს ქულებს. აი თუ რამდენი ქულა გამომუშავა იმ დღეს. ეს ყველაფერი ახსნილი არის იქ ინსტრუქციებშიც, მაგრამ აქაც ვიმეორებ. თუ რამე გაუგებრობები იქნება, თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ჩვენს ყოვლისშემძლე ნინოს მიმართოთ პირადში, ნინო ზაქაიძე არის ესეთი ჩვენი მთავარი ადმინისტრატორი ჩვენი პროექტების და ვისაც ქონია ნინოსთან შეხება, იცის რატომაც არის ყოვლისშემძლე. ვისაც არა შეიძლება გიკვირთ, მაგრამ თქვენ ნახავთ მართლაც რამდენი რამ შეუძლია ჩვენს ნინოს. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, სულ ეს იყო დღეს, მე ხა სიამოვნებით მოგისმენთ თქვენს შეკითხვებს. მე ხა გადავრთავ ისევ ჩემს პირდაპირ რომ გამოვჩდე თქვენთან და ჩაისაც მოვსვავ. ესე იგი აქ დაიდება ხვალინდელი დავალება. შორენა აქ სად, აქ ჯგუფში არა. აი იმ საიტზე სადაც მე განახეთ. ეხლა გიჩვენებდით საიტს. აი იქ დაიდება დავალება რუბრიკაში მისიები. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ეხლა მე მაინტერესებს. რამე შეკითხვები ხომ არ არის? შეგიძლიათ აქვე დამიწეროთ ჩატში და მე რატო არ ჩანვარ ეხლა? არ ჩანვარ? რაღაცა ხო არა ურია ამან. გავიგე, მადლობა. ყველაფერი გასაგებია, ძალიან კარგი. მე არ ჩანვარ, მე მგონი, ჩანვარ ეკრანზე. მადლობა. ხახნო ეკრანზე ჩანვარ? რაღაცა გაიჭედა ჩემთან, მე ვერ ხედავ ჩემ თავს იქ იმაზე პირდაპირ ეთერში.
ჩანხართო ეკამეუბნება. ვა, საინტერესოა. მე ვერ ხედავ. მე აი ეს გაიჭედა ჩემთან პირდა ის ეკრანი რომ მქონდა ჩართული. კარგი რამე არ გავახუჭო, თავარია თქვენ რო ხედავთ. კი, ძალიან კარგი. ჩანაწერში იქნება. კარგი, მე რაიმე შეკითხვა თუ გაქვთ ეხა სიამოვნებით გიპასუხებ, შევესწრები რომ გიპასუხოთ. თუ არა და მე დაგიმშვიდობებით. ჩანაწერი იქნება პირდაპირ ეთერში. როგორც კი მორჩება ხელმისაწვდომი იქნება, პლუს პარალელურ რეჟიმში კეთდება ამის ჩანაწერი MP4 ფორმატში და დავდებ ეგრევე იმაშიც ჩვენ აი იმ საიტზე სადაც განახეთ. იქ ახალი რუბრიკა დაემატება ვებინარები და იქ დავდებ ამის ჩანაწერს. ანდა პირდაპირ დახმარე მასალებშიც შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ ბევრი არ ჩალიჩოთ, არ ვიცი, ნახავ ჯერ იქ როგორც იქნება სიტუაცია. მასე რომ ყველას ვინც არ ესწრებოდა შეუძლია გაიცნოს. კი იქნება, დიახ, მაგას ვამბობ სწორედ ეხლა ნონა. აქვე იქნება, როცა შემოხვათ თქვენ, ეს იცით რომ Facebook-ი თვითონ ავტომატურად ინახავს პირდაპირ ჩართვას. ავტომატურად რეჟიმში აქვეყნებს ეგრევე. მაგრამ ამის გარდა მე თვითონ ცალკე ვიწერ კიდევ ამას სპეციალური პროგრამის დახმარებით. იმ პროგრამის დახმარებით, რომელთაც ეხლა მე ვებინარი ჩავატარე აქ. ანუ Facebook-ს თქვენ იცით რომ არ აქვს ესეთი სლაიდების გაშვების და ეს ვებინარების სტილი. იქ მარტო პირდაპირ ჩართვა არის, მაგრამ არის სპეციალური პროგრამა, რომლის დახმარებითაც ვაკეთებ თქვენ მე ამ манипуляციებს ეხლა. რასაც ვაკეთებ და ვიწერ ასევე პარალელურ რეჟიმში ამ ყველაფერს. სხვა ცხილს ხედავთ საიტზე. ვერ ვიპოვე ჩვენი გვარები. ეკა, ცხრილი არის რამდენადაც ვიცი გუშინ წინდელი მე მგონი, 1-3 დღის წინ რო შეივსო, მაშინ 152 ადამიანია ცხრილში, 152 ადამიანი იყო მაშინ. თანდათანობით ყოველდღე ემატება ცხრილს ადამიანები. და გამომდინარე აქედან ეთყობა თქვენ არ ხართ ჯერ დამატებული. 180-200-მდე ადამიანია ჯგუფში და იქ მარტო 152-ია შეყვანილი. ნინო ამას შეიყვანს თანდათანობით ყველაფერს გააკეთებს. ასე რომ თუ აი როცა ჯგუფში ადამიანების რაოდენობა და თქვენი აქ ცხრილში ადამიანების რაოდენობა ერთმანეთს დაემთხვევა და ვერ ნახავთ საკუთარ თავს, აი მაშინ შეიძლება უკვე მისწეროთ ნინოს. ანუ პრინციპში ხვალ საღამოს თუ თქვენს თავს ვერ ნახავთ ცხრილში, უკვე შეგიძლიათ ნინოს მისწეროთ. მაშინ რაღაც გაუგებრობა იქნება. კიდევ აი თქვენი ეკა თქვენი სახელი და გვარი და ყველასი ვიცი სახელი და გვარიც გასაღები არის, წერია ქართულად არის ჩაწერილი. ანუ თქვენ ახლა ლათინურად ხო გიწერიათ, იქ არ წერია ლათინურად, თქვენი სახელი და გვარი არ არის ჩაწერილი. ლათინურად წერია მხოლოდ ისინი, ვისი სახელი და გვარიც კარგად არ არის გარკვეული, როგორ გამოითქმის ქართულად, როცა წერია ლათინურად. და გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად არის ჩაწერილი პირდაპირ ესეთ ფორმატში. დანარჩენი წერია ქართულად. ასე რომ თქვენ ქართულად მოძებნეთ იქ. თქვენი სახელი და გვარი, ეკა გოგი ბედაშვილი. აი მაგალითად აქ რო წერია აი ეს Z K და K X და ლაზი, აი ეს ასე წერია. როგორც აქ წერია, იმიტომ რომ მე არ ვიცი სახელი გვარი რას ნიშნავს, ეხლა ნინო არ იცის ეგ და ჩვენ არ ვიცით პრინციპში და ამიტომ სახელს და გვარს ხოვით ჩავწერეთ აი ესე. შეიძლება სახელი და გვარის წერია, მაგრამ ისეთნაირად წერია სადღაცას ვნახე მე ესეთიც რომ ქართულად ზუსტად როგორ გამოითქმის არ ვიცით. ამიტომ თავიდან რო აგვერიდებინა ის რომ რაღაცა არასწორად ჩაგვეწერა, პირდაპირ როგორც იყო ისე ჩავწერე და ასე შემდეგ. ძლივს ჩავრთეო ლაზი ამბობს. უყურებ ჩანაწერს, კი? კითხვა რეზიუმეს სახით, ესე იგი ტვინით წვნა უდრის ფიქს ამოცანის ამოხსნისთვის. ტვინის წვნა უდრის ფიქს. ანუ ტვინის წვნისთვის ყველაზე ძლიერი საშუალება არის ფიქრი, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ რაიმე კონკრეტული ამოცანის ამოხსნაზე. და ფიქრი რა არის, იცით, ფიქსაც აქვს თავისი წესი და რიგი. არის ეფექტურად ფიქრი და არის უაზროდ ფიქრიც. როცა უაზროდ ფიქრობ და არა შეიძლება თქვა სანამ სის და ფიქრობს, მაგრამ რეალობაში სინამდვილეში არაფერი არ ხდება მის ტვინში. მას გონია რომ ფიქრობს, მაგრამ არაფერი არ არის. და სხვათა შორის ერთი სტატია იყო, ეხლა ბოლოსაც დავდე, ფიქრს ეხებოდა სხეულის კავშირს აზროვნების პროცესებთან. მას მოყვება სტატიების სერია. მეორე სტატია უკვე მზად არის და ხვალ გამოქვეყნდება.
და გაეცანით, მან არის ეს ფიქრის პროცესები არის ძალიან კარგად აღწერილი ამ სტატიებში, ეფექტურად ფიქრის პროცესები. თუ რეალურად როგორ უნდა ჩვენ ფიქრიც არ ვიცით ჩვენ სწორად სიმართლე რო გითხრათ, აი ეს აზროვნების პროცესას სჭირდება რაღაც თავისი მიმართულება და მაგასაც სწავლა სჭირდება. და რაც შეეხება ტვინის ზრდაზე, ესე იგი ამ ტოლობას რაც ჩვენ დაწერეთ, ფიქრი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება იმისთვის, ჩვენი ტვინის სიმძლავრე გავწვანოთ. როდესაც ჩვენ რაღაც ახალი ამოცანაზე ვმუშაობთ, როდესაც ჩვენ შევეჯახებით რაღაც ჩვენთვის უცხოს, სადაც ტვინს უწევს დაძაბვა და სტრესში ხდება, ეს კარგი გაგებით. აი მაგ დროს გამალებით იწყებს ტვინი მუშაობას და მაგ დროს წარმოიქმნება ეს ახალი რაღაც კავშირები იქ. აი ეს არის სწორედ ეს არის როგორი პროცესი, იცი, აი რომ თქვენ ტრენაჟორებთან როც გახართ და რომ აკაჩავებთ ან რომ რაღაც არ ვიცი რას ვარჯიშობთ, სიმძიმეებს ეწევით თუ ჩამოყიდებული ხართ ორძელზე და ისე ტანს, აი ძალიან ან დარბი ხარ, ხო? და აი ოფში რო ხარ გახეთქული. აი ესეთ ოფში იხვითქება ტვინი ამ დროს, როდესაც ის შეეჯახება რაღაც მისთვის უცხოს. აი გამალებით იწყებს და ეს კავშირები როგორც კუნთები იმაში ვარჯიშის დროს რაც უფრო ინტენსიურად ვარჯიშობ, დიდხანს ვარჯიშობ, თანდათან ხო იზრდება რაღაც შეიძლება ესეთი ძალიან დაკუნთული სხეული მივიყოთ, ხო? აი ესე ხდება ეს ნეირონული კავშირებიც, ხო? ჯერ წარმოიშვება, მერე იზრდება, მაგდება, ძლიერდება როგორც კუნთი და ეს რაც უფრო მძლავრია, მით უფრო მძლავრია ჩვენი ტვინი. და სხვათა შორის აღმოჩნდა, რომ ტვინი ეს არის ერთადერთი ორგანო ადამიანში, რომელიც არ ბერდება, თუ მას ვავარჯიშებთ. ანუ თუ თქვენ მე რაც არ უნდა ვივარჯიშო ფიზიკურად, ჩემი ფიზიკური შესაძლებლობები არის შეზღუდული. მაინც 100 წლის მაინც ვერ ვიქნები ისეთი, როგორც 20 წლის ახალგაზრდა, ხო დაუშვათ. მაგრამ თუ მე ტვინს რეგულარულად ვავარჯიშებ, მაშინ 100 წლისას, 120 წლისაც, რაც რაღაცაკიცაც არ უნდა იყოს, სანამ ვიქნები, ბევრად უფრო მძლავრი ტვინი მექნება და ბევრად უფრო მძლავრი აზროვნება ვიდრე ნებისმიერ ახალგაზრდას. თუ ვავარჯიშებ სწორად, ოღონდ გამიგეთ. მოხუცი გამოჩერჩეტაო რომ იტყვენ, იმიტომ კი არა რომ ასაკში შევიდა და დაბერდა, იმიტომ რომ ტვინს არ ავარჯიშებდა. მაგრამ ტვინის ვარჯიშა აკადემიკოსი და გამოჩერჩეტებული მინახავს ესეთი პასუხიც მომცემს. აკადემიკოსობა და ის ცოდნა რაც მას აქვს ეს ერთია, მაგრამ რაღაც ეტაპზე გააჩერა ტვინის ვარჯიში ამ ადამიანმა, გესმით? შენ რაღაცა ბევრი რო იცი ეს ერთია, მაგრამ ტვინს ყოველდღიურად თუ არ ტყობებს სტრესულ მდგომარეობაში, რომ რაღაც ამოცანები გადაწყვეტოს, განვითარდეს, მაშინ ის ცოდნა არაფერს არ ნიშნავს. ჩაყარე რამდენიც გინდა, პირიქით ხელს შეგიშლის. თუ სიმძლავრე ვერ მოერია ტვინის. სიმძლავრე კი ხდება სწორედ აი ესეთი წვნით. ჩემი ტვინი ახლა ამ მდგომარეობაში, აი არაჩვეულებრივია ხატია. ამიტანი ბევრს რო ფიქრობ მაგ დროს. ხო და აი ზუსტად აი ესეთ ანა, მე მგონი რესუმე გავაკეთეთ ჩვენ უკვე. თუ რაღაცა კიდევ დაუკვებარი დარჩა, მე შეკითხვები მასში დასვით, ჯგუფში დასვით ხოლმე და იქაც მიიღებთ. პასუხებს რა თქმა უნდა. შეგიძლიათ თქვენ იქ საიტზე იქაც დასვათ კომენტარებში შეკითხვა. კარგი შემოძვირფასებო, თუ კიდევ არის გამოუშვით შეკითხვები თუ არა და დაგემშვიდობებით. თუ 12 დაიწყო. 11 კი ჩვენი სუპერ ეფექტურობის გრაფიკით, δηλαδή მაქსიმალური დროა, როცა ჩვენ უკვე უნდა გვეძინოს. კარგი, შემოძვირფასებო, უღმესი მადლობა ყველას რომ აქ იყავით, უღმესი მადლობა იმისთვის რომ საერთოდ ხართ აი ამ პროექტში და ჩვენ წინ ძალიან საინტერესო ერთი კვირა გეულდება, საინტერესო ერთი კვირა საკუთარ თავზე მუშაობის, საინტერესო ერთი კვირა საკუთარი ცხოვრების ანალიზის, გასული წლის შეჯამების და მთლიანად ჩვენ ცხოვრებაში დღეს არსებული სიტუაციის ანალიზის ყველა სფეროს მიმართულებით ცხოვრებაში რაც გვაქვს და იმ საინტერესო რეალური სურათის დადების, რომელიც არის დღეს ცხოვრებაში და პლუს ამ ყველაფრის პარალელურად ჩვენი ტვინის წვნისა. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მთავარია კიდევ ის, რომ აი ახალი ადამიანები, ახალი ენერგეტიკა, აი ეს ერთმანეთის სიყვარულის ენერგეტიკა, რომელიც ჯგუფში ვრცელდება ხოლმე აი ესეთი პრაქტიკუმების დროს. ეს არის ძალიან საოცარი და ძალიან ძლიერი რამ. თქვენ ზოგიერთმა ადამიანმა აი ესეთ დროს ჯგუფში ბევრი ადამიანი არის, ვინც ვერ ამბობს, მეგობრებთანაც კი, ძალიან უახლოეს ადამიანთანაც კი ვერ ამბობს ესეთი რამეები აქვს.
ბევრ ადამიანს. ხო, აი ესეთი ადამიანები აქ ხოლმე რომ მოდიან, მე რა გიხსნებიან და გიხსნიან რაღაც ტვირთს. იციან რომ აქ ადამიანები ვინც მოისმენენ და წაიკითხავენ, ისინი ამ ყველაფერს არ გაკითხავენ და არ განიკითხავენ. რადგან ყველა სწორედ იმიტომაა აქ მოსული, რომ ერთმანეთს მოусმინოთ, ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ, ერთმანეთი გავაძლიეროთ, ერთმანეთი გავამხნევოთ, გადავცეთ ერთმანეთს სიყვარულის ენერგიები, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი უმნიშვნელოვანესი ჩვენ ცხოვრებაში, რასაც არ უნდა ვაკეთებდეს, არის სწორედ სიყვარული და რომ ვაკეთოთ სიყვარულით. იმიტომ რომ თქვენ იცით, აი ესეთი ხო აი სიბნელეს ოთახიდან ვერ გაიტან. ეხლა აქ შუქი რო ჩავაქვთ იქნება სიბნელე, ხო და სიბნელე ფიზიკური სიდიდეც არ არის, არ იზომება. სინათლე ხო იზომება, აქვს რაღაც თავისი ფორმულები აქვს და სიბნელეს არ იზომება. საზომი არ აქვს, არ არსებობს ის როგორც ასეთი. სიბნელე არის სინათლის არარსებობა, სინათლის ნაკლებობა. ოთახიდან სიბნელეს ვერ გაიტან. ვერ მოაშორებ, ხო? მაგრამ თუ შუქს აანთებ, საკმარისია შუქი აანთო და მორჩა, ის სიბნელე თავისით გაქრება ოთახიდან იქ რამდენია 300.000 კილომეტრი წამში მე მგონი, ხო, ის სინათლის სიჩქარე. აი რაღაც აი ისე გაქრება უცებ წამის მე-1000-ედებში ეს სიბნელი იმ ოთახიდან. და სწორედ ასე ხდება ჩვენში. ჩვენში თუ რამე დღეს ხდება ნეგატიური არის ჩვენში პირადად ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის სიყვარულის ნაკლებობის შედეგი. ამიტომ უნდა შემოუშვათ ჩვენ გულში რა შეიძლება მეტი სიყვარული, რომ ეს ყველაფერი თანდათანობით გაიჟღინთოს უფრო მეტი სიყვარული და მან განდევნოს ჩვენგან აი ეს სიბნელე და ის ნეგატივი და ის ბოროტება. ამიტომ მოდით მოიფეროთ ერთმანეთს, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, სადაც არ უნდა ვაკეთებდეთ, გვიყვარდეს ერთმანეთი ხალხო, ეს რა არის იცით? ყველაფერს ამ სამყაროში, რასაც დედა ტერეზა, აი სახელი დამავიწყდა კინაღამ. დედა ტერეზას აქვს ისეთი რაღაცა საინტერესო ნათქვამი, ძალიან მომწონს. ჩვენ როცა წავდგებითო უფლის წინაშეო, არ ამგონია მან ის კითხოს თუ რას ვაკეთებდი ცხოვრებაშიო. ის ალბათ უფრო იმას კითხავს თუ რაოდენ სიყვარულს ვახსოვდით იმაში, რასაც ვაკეთებდითო. გამოძვირფასებო, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, თუნდაც აი იმ ავტოკალამს, ვინც აკეთებს, ამაში რაღაც ენერგიას ვახსოვთ. და რა ენერგიასაც მასში ვახსოვთ, ის გადაეცემა სწორედ იმ ადამიანებს, ვისაც მასთან იქნება შეხება. განსაკუთრებით თუ ეს არის ინტელექტუალური პროდუქტები, განსაკუთრებით თუ ეს არის, თქვათ აი, ხელოვნების ნიმუშები და ლიტერატურა, პოეზია, მხატვრობა, მუსიკა, საოცარ, აი რაც იდება მასში, რა ენერგიაც, ხო, მისი შენქმნელი, ის გადაეცემა მე ადამიანებს, ვისაც მასთან შეხება ექნება. ამიტომ ვეცადოთ ყველაფერი ვაკეთოთ სიყვარულით და გავავრცელოთ სიყვარული სამყაროში და შესაბამისად მეტი უფრო სიხარულის სინათლე ბედნიერება ვაჩუქოთ ჩვენ გარშემო ადამიანებს და შესაბამისად ჩვენც მივიღოთ იმდენივე. მე ყველანი მიყვარხარ, ყველას გეფერებით, კოსნით, გეხვევით, გისურვებთ მშვიდობიან ღამეს, მილძილს, საინტერესო ცხოვრებას, ბედნიერებას, სიხარულს და სიყვარულს ცხოვრებაში. აბა დროებით, გემშვიდობებით.